საპარტნიორო ფონდმა წყალტუბოს კურორტის განვითარების კონცეფციაზე მუშაობა დაიწყო. კურორტის განვითარების შესაძლებლობის შესასწავლად ფონდმა საერთაშორისო საკონსულტაციო კომპანიასთან ხელშეკრულება უკვე გააფორმა. კვლევა რამდენიმე თვეში დასრულდება და ეს ტექნიკურ-ეკონომიკურ ანალიზს საკურორტო კომპლექსის განაშენიანებისა და ინფრასტრუქტურის განახლების გეგმას მოიცავს. Წყალტუბოსთან დაკავშირებით იქნება დამუშავებული კონცეფცია, როგორ უნდა განვითარდეს წყალტუბო, რა პოტენცია არსებობს სასტუმრო და ტურისტული ინფრასტრუქტურის განვითარებისთვის. ჩვენ ვიცით, რომ უზარმაზარი მნიშვნელობის კურორტი იყო ეს ყოფილ საბჭოთა პერიოდში და ჩვენ გვაქვს სურვილი, რომ კურორტი აღორძინდეს. ფიქრობ, წყალტუბოს ბევრი რამ აქვს შესათავაზებელი, მას დიდი ისტორია აქვს, ქალაქი მდიდარია წყლის რესურსებით. აქ მახლობლად აეროპორტიცაა. მე არ ვიყავი და უნდა აღვნიშნო, რომ ბევრი სამუშაოა შესასრულებელი. მე მოხარული ვარ, რომ ჩვენ ამ ქალაქს დავეხმარებით. მე დარწმუნებული ვარ, რომ კონცეფციის შემუშავების შემდეგ ჩვენ ინვესტორებს მოვიზიდავთ.